Ukraine's business sector is $400 million აჭარაში დააბანდონ. აღნიშნული ინიციატივა დღეს სასტუმრო რადისონში ბათუმი ოდესას ბიზნეს ფორუმზე გაჟღერდა. ფორუმის ფარგლებში უკრაინული კომპანიების წარმომადგენლები რეგიონის საინვესტიციო და ტურისტულ პოტენციალს, მიმდინარე ინფრასტრუქტურულ პროექტებს, ქალაქის ეკონომიკური განვითარების შესახებ ინფორმაციას გაეცნენ. ბიზნესის განვითარების ევროპული ასოციაციის პრეზიდენტის განმარტებით საუბარია ერთობლივი ფონდის შექმნაზე, სადაც ამთანხებისა და ბიზნეს გეგმების აკუმულირება მოხდება. ხელისუფლებისაგან კი უცხოელი ინვესტორები ითხოვენ გარანტიებს იმის შესახებ, რომ ეს თანხა უშუალოდ მათ მიერ წარმოდგენილ პროექტებზე დაიხარჯოს. უცხოეთიდან მოწვეულ სტუმრებს საინვესტიციო გარემოს უკეთ წარმოსაჩენად აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს დაკვეთით მომზადებული ვიდეო რგოლიც უჩვენეს, რომლისთვისაც სამინისტრომ 65000 ლარი დახარჯა. Კიდევ რა კონკრეტული შედეგები გამოიღო ბიზნეს ფორუმმა, დეტალებს მომდევნო გამოშვებიდან შეიტყობთ. Დაინტერესებული არიან აღნიშნული თანხის ინვესტირებით სხვადასხვა ქვეყნებში. შესაბამისად, მათ სურვილი გამოთქვეს ქობულეთში თავისუფალი ტურისტული ზონის განვითარების მიმართულებით, ვინაიდან ისინი არ არის დიდი პროექტები და დროში მალე შეიძლება დამთავრდეს. გამოთქვეს სურვილი, რომ ჩვენ გავაკეთეთ სპეციალური პროგრამა, სადაც სახელმწიფო მიიღებს მონაწილეობას და იმ ინვესტორებს მისცემს გარანტიას, რომ მათ მიერ მოზიდული თანხა ბიზნესობრივად დაიხარჯება და ეს სასტუმროები აშენება. დაინტერესება დღესაც არსებობს, ამ თვეში მიმდინარეობს მოლაპარაკება მხარეებს შორის. Აინტერესებთ მშენებლობის პროცესი. მათი მხრიდან არსებობს კიდე შემოთავაზება სამშენებლო მასალებთან დაკავშირებით. Ну, შემიძლია ვთქვა, რომ არსებობს კონკრეტული დაინტერესება, რომელიც შედეგიანი იქნება როგორც ქართული მხარისთვის, ასევე უკრაინული მხარისთვის.